Poliției მიმართ საზოგადოების კრიტიკა მზარდია და სამართლომცავი სისტემის პოლიტიკური თუ კერძო მიზნებით ინსტრუმენტალიზება უფრო მეტად ხილვადი ხდება ხოლმე საპროტესტო აქციებს. Sistemuri da mcoava problema aris, შეკრებების დროს poliției, ara proporțiului, ჭარბი ძალის გამოყენება, rad საფრთხეს უქმნის ადამიანების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. Ასევე ჩვენი ყოველდღიურობა არის poliției მხრიდან შეკრების უფლების შეზღუდვა, კერძო კომპანიების თუ პირების ინტერესების დასაცავად. Რუსული კანონის წინააღმდეგ გამართულ საპროტესტო აქციებზე არაერთხელ ნახეთ, როდესაც პოლიცია თავად იტაცებდა მოქალაქეებს, ჯგუფურად ძალადობდა მათზე და აბსოლუტურად უსაფუძვლოდ ტოვებდა წინასწარ პატიმრობაში. Ასევე, ხშირ შემთხვევებში პოლიცია აბსოლუტურად რეაგირების გარეშე მშვიდად უყურებდა, როგორ ძალადობდნენ ორგანიზებული ჯგუფები აქციის მშვიდობიან მონაწილეებს. Სამწუხაროდ, ამ დრომდე არც პოლიციის დანაშაულებია გამოძიებული და არც მშვიდობიანი მანიფესტანტების წინააღმდეგ ორგანიზებული ჯგუფური ძალადობები. Მეტიც, ზოგიერთი ამგვარი ძალადობრივი შემთხვევა ხდებოდა საჯარო სივრცეში უამრავი თვითმხილველის თუ სათვალთვალო კამერის თანდასწრებით და შესაბამისად წესით მარტივი უნდა ყოფილიყო დანაშაულების იდენტიფიცირება. Ამის საპირისპიროდ სახელმწიფო ისევ აქციის მონაწილეებს ჯის სამაგალითოდ. Და ჩვენ ხედავთ, რომ 400 ლარიანი ჯებირების დაზიანებისთვის ახალგაზრდები უკვე თვეების განმავლობაში იმყოფებიან წინასწარი პატიმრობის ქვეშ. Ამგვარი მიდგომით სახელმწიფო მესიჯს უგზავნის მთლიან საზოგადოებას, რომ წინააღმდეგობა ისჯება ან კანონით, ან კანონგარეშე ძალადობრივი ჯგუფების გზით. Მოახლოებულ არჩევნებზე პოლიციის როლი კიდევ უფრო იზრდება, რადგან სწორედ პოლიცია არის პასუხისმგებელი არჩევნების მშვიდობიან გარემოში ჩატარებაზე, წინა საარჩევნო გარემოში საზოგადოებრივი წესრიგის დაცვაზე, საარჩევნო უბნების მიღმა მშვიდობის დაცვაზე და იმაზე, რომ ამომრჩევლის მოსყიდვა თუ მათი დაშინება არ განხორციელდეს. Cinicuria, romesrolia, care este samartlam caubs, romlebic, ramdeni metuiz ganmaloba, șeizleba, ჩვენ amde, ghirenebne, ar proporțiul zalas, ucanonut, bakaubne, sudaubne, ჩვენი შეკრები suplebas, sa samartloși, ჩვენ amde, ghidzleodne, sručvenebeps, zogirti aseti, polițieli, dres, sarta șeuri sudoneze, sancțiile bulitske aris. Tunca, scausi sa polițio practica da sistema, pirikit, damate biti motivația unda, iros, ჩვენ twist, arceonebze, misa sudat. Radșeheba, arceonebze, saptoibas, formula martievie. Rad supra meti am avut ceva limba arceanebze, mi-a tu prodat sulik neba, rogurc arceanebze usaptoiba, i se am avut ceva lisneba.